Партия Картули Оцнебис, Батумис организации წევრები პარტიის თავმჯდომარის არჩევაში მონაწილეობის მიღებას სითხოვენ. Партиის 70-მდე წევრი ამბობს, რომ მათ თავმჯდომარის თანამდებობაზე თამას თურმანიძის კანდიდატურას უჭერდნენ მხარს. დღეს კი ამ თანამდებობაზე მხოლოდ ერთი კანდიდატი, ლაშა სირაბაძეა წარდგენილი. Партиის წევრი ირაკლი მიქელაძე ამბობს, რომ სწორედ ასრთა სხვადასხვაობა გახდა მიზეზი, რის გამოც პარტიის წევრთა ეს ნაწილი ყელობაზე არ მიიწვიეს. Მიქელაძე აღნიშნავს, რომ ლაშა სირაბაძე არა პარტიის, არამედ რამდენიმე პოლიტიკოსის პოზიციას გამოხატავს, რის გამოც მისი კანდიდატურა პარტიის ბათუმის ორგანიზაციაში ეს თავმჯდომარის თანამდებობაზე მიუღებელია. Лаша Сирабидзе, убалт, მე ვიძახი, რომ ის ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის პარტიის წევრების საკმაოდ დიდი ნაწილისთვის არ მიგვაჩნია იმ პოლიტიკურ ფიგურად, რომელსაც შეუძლია მართოს პარტიის პოლიტიკური იდეოლოგიური მიზნები და მიმართულებები. ამიტომ აქედან გამომდინარე, უცებ გვიჩნდება გონივრული ეჭვი, რომ შეიძლება ის მოგვევლინოს რომელიმე პოლიტიკური ჯგუფის ძალიან ვიწრო მიმართულებით განსაზღვრულ პოლიტიკურ ფიგურად. Лаша Сирабидзе არის ჩვენი გუნდის წევრი, არის პარტიის წევრი. ის არის შეთანხმებული ბატონ ბიზნაევანიშვილთან, პოლიტსაბჭოსთან, საორგანიზაციო ჯგუფის ხელმძღვანელთან. დავით საგანელიძე. ეს ხალხი ის თქვენ ჩავამეთვალეთ, მათი ძირითადი ნაწილი მე ვიცი რომ იყვნენ სახალხო კრებაში. არჩევნებიდან დაახლოებით 2 კვირით ადრე მოვიდნენ ჩვენთან და დაგვიდგნენ გვერდში და გარკვეულწილად იმუშავენ, გავიდნენ უბნებზე არჩევნების დღეს და ასე ვთქვათ, წარმადებით იმუშავეს, მაგრამ ისინი ოცნებები, ისინი ჩვენი ოცნების წევრები არ ყოფილან, პარტიის წევრები არ არიან.